კონკურენციისა და სახელმწიფო შესყიდვების სააგენტომ კომპანია Stereo Plus-ი შავ სიაში შეიყვანა. სააგენტოს ვებგვერდზე კომპანიის შავ სიაში რეგისტრაციის მიზეზად სახელმწიფო შესყიდვის შესახებ ხელშეკრულების ნაკისრი ვალდებულებების არასრულად შესრულება დასახელებული. სააგენტოს ინფორმაციით Stereo Plus-მა აჭარის მთავრობის საქველუწყებო დაწესებულება ტელევიზიისა და რადიო მაუწყებლობის დეპარტამენტს სათანადო მომსახურება ვერ გაუწია. შავ სიაში შესვლის გამო შპს Stereo Plus-ი ერთი წლის განმავლობაში ტენდერებში მონაწილეობას ვეღარ მიიღებს.